მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ეს გახლავთ CyberDNI 13 და დღეს მე შემოგთავაზებთ ცოტათი განსხვავებული ვიდეო და ეს იქნება LG G5 ოქროსფერის unboxing. ესე იგი, ტელეფონი შევიძინე დღეს, არის სრულიად ახალი, ძველი G4, ასე ვთქვათ, დავაბრუნე და გამიკეთეს trade-in $400 გამოკვითვით ავიღე ახალი LG G5 ხოლო რაც შეხება კამ პლუს ეს მივიღე რა თქმა უნდა სრულიად საჩუქრად და ეს რა თქმა უნდა მადლობა მაღაზიას. მაშასე ორივე განახსნელი არის ოღონდ ეს არის ესეთი წესი აქვს, როდესაც მაღაზიაში რამეს ყიდულობს, შემდეგ პრეტენზიები რომ არ იყოს ყიდველისგან, ხსნიან და ამოწმენ რომ ყველაფერი ადგილზე არის და აპარატი მუშა მდგომარეობაშია. მაშასე ეს რა იქნება 100% unboxing, ანუ unboxing იქნება, ოღონდ ყველაფერი იქნება ისეთი როგორც უნდა იყოს ყუთში. მაშასე დავიწყოთ, ესე იგი პირველ რიგში დავიწყებ გავხსნი კამ პლუს. ეს არის როგორც მოგეხსენებათ ფოტოაპარატის თვის მოდული, რაც ასევე რა თქმა უნდა ამატებს 1200 მAh ბატარეას და გაქვთ ღილაკები, სადაც რა თქმა უნდა ის დინამიკი არის ჩამწერი, მიკროფონი USB ტიპიც ეს შესაძლებელი, როგორც იგივე LG-ს თავისი აქვს. და რა თქმა უნდა, აი ეს zoom-ის ღილაკი და ვიდეოს ჩაწერის ღილაკი. მაშასე გავხსნათ და ნახოთ რა გვაქვს შიგნით. ესე იგი, ჯერ პირველ რიგში LG-ს გადავწყვეტით და შევდგეთ გახსნას. ესე იგი, ესეც რა თქმა უნდა განახსნელი არის, ოღონდ ესეც იმ მიზნით, რომ ნახოთ თუ შიგნით ყველაფერი ადგილზე არის. ესე იგი, ესეთი ძალიან ხალისხენი სახის მაიყო, განსხვავად. ესე იგი, აქ რა გვაქვს? ეს არის დოკუმენტაცია, სავარაუდოდ ეს არის გარანტია. ეს არის გარანტია, რომელიც რა თქმა უნდა ოფიციალური იმპორტერის, ასე ვთქვათ, ორწლიანი გარანტია. ეს არის ისთვის არის. ეს გარანტია. მენუალი, რომელიც არავინ არ ითხოვს, ვის რა შეჭირდება მენუალი, როდესაც ესეთი განვითარებული, ასე ვთქვათ, ახალგაზრდობა ვართ. და შემდეგ ეს არის უკვე თვითონ მოდული. როგორც მეტი არაფერი არის შიგნით. ესეთი ლამაზ კუჩი არის შეფოთული და ეს უკვე გახლავთ თვითონ მოდული. აი ესე იგი, გაჩვენებთ უკვე ცოტა ახლოს. ის გახლავთ აი ესეთი სახის მატერიალით, რომელიც ძალიან ესე ყავს და აგავს. პლასტმასის თითქოს ესეთი ალუმინის შევძნებაა. ძალიან ჩატე და გამოიყურება საკმაოდ კარგად. არც მძიმე არ არის. როგორც დინამიკი, USB ტიპიце, მიკროფონი, ყველაფერი აქვს თავის ადგილას, როგორც უნდა იყოს. და ეს არის სულ ესეთი, ეს რა თქმა უნდა იმისთვის, რომ ხელგანაგების რეალით ესეთი მატერიისგან არის დამზადებული. ესე იგი, ეს არის კამ პლუსი, ამათ გვერდით გადავდეთ. ესე იგი, ხელის შემშლელი ფაქტორია. რა თქმა უნდა ეს ვიდეოს შეჭრებით აი აქ, გავასწორებ ფოკუსს. კარგი. მაშასე ესე იგი G5-ის ჯერი დადგა. მოწეროთ 5.1.2 ორიგინალური, აი ორი ესეთი ტიპის შექმნილი თვითონ ტელეფონი არის, ასე ვთქვათ, მოდულარი. მაშასე გავხსნათ ესეც და ნახოთ როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი შიგნით. აი როგორც ხედავთ, ძალიან ძაღავს აი თვითონ ამ ტელეფონს როგორც აი ეს ქვედა მოდული, ბატარეის მოდული გამოდის. ძალიან კარგი, ეს გვერდით გადავდოთ. და გვაქვს ესეთი ორიგინალური შეფუთვა, ასევე, რომელიც იხსნება აი ასე ზემოდან. კარგი. და ტელეფონიც აი აქ. ამოვიღეთ, ნახოთ თუ როგორ გამოიყურება ოქროსფერი LG G5. აი და როგორც ხედავთ, იმეილს დავკარავ. სწორად, შემიძლია იმეილს ჩვენება.
როგორც ხედავთ, აქვს ძალიან ესეთი ალუმინის ძალიან ესეთი ოხრად ნაკეთები კორპუსი. დავასწორებ ფოკუსს. ახლა ცოტათი. და როგორც ხედავთ, ეს არის სკანერი, ორი კამერა, ფლეში, ფოკუსი ალაგერული. ძალიან მომრგვალებული კუთხეები. ძალიან ცუდი რამაც არ მომეწონა ტელეფონში ეს არის რომ გადაიტანეს ზემოთ მიკროფონი და უსასმელი შესაძლებელი. თუმცა მის გვერდით არის ინფრაწითელი და მიკროფონი. როგორც ხედავთ, ძალიან ისეთი ლამაზად გაკეთებული კორპუსი, ესეთი კანტი ლამაზი. ესე იგი ხმის აწევა. შემდეგ ქვემოთ დინამიკი, USB Type-C შესაძლებელი, ასევე მიკროფონი. ეს არის თავარი მიკროფონი, ეს არის თორცები მაღალი ხმის ჩამხშები. აქეთ ხარ ეს არის სლოტი, სადაც ჩადის როგორც SIM კარტა, ასევე micro SD კარტა. ხსიერების ბარათი ორივე ერთად ერთ სლოტში. და გამომავალი მოდულარი ესაა გვაქვს პატარა ესეთი ღილაკი, რომელიც თითქმის არ ჩანს. რომლის დაჭირისას თქონდა გამოდის პატარა აკოი. და ეს არის. როგორც ხედავთ, ცალ-ცალკე. ახლა კი განახებთ როგორ გამოიყურება. ყველაფერი დანარჩენი ჯერჯერობით ეს კვერცხი გადავდოთ. ამოვიღოთ ყველაფერი რაც გვაქვს ბუთში. ესე იგი ეს კანალი ამჭირდება. აქ რა თქმა უნდა იქნება დოკუმენტაცია. იქნება სტიკერები, სავარაუდოდ. თუ ეგრე ძალიან გავორდნენ. G-Friends ეს ძალიან კარგი ინოვაცია შემოიტანეს ტელეფონზე. აქვს სხვადასხვა მოდულარი აქსესუარების დამატების საშუალება. ესეც დოკუმენტაცია. ისაც არ აკეთებს. და აქ გვაქვს ესეთი საინტერესო ძალიან ლამაზი სახის როგორც ვთქვათ, კვერცხზე გადავდგინეთ დამტენი. ეს სავარაუდოდ არის ახლა ვერ შევხედოთ 1.8 ამპერი დამტენი, რომელსაც USB კვერდიდან უერთდება. ძალიან წაგავს წინა LG G4-ის დამტენს, სწორად. ეს არის უკვე USB Type-C fast charges. თუ არ ვწდები მეორე ტექნოლოგია თუ რაღაც მომდაბარი. ხო, ეს არის დამტენი. მაშინ ეს არის კაბელი USB-ის, რომელიც საკმაოდ ძალიან კარგ შეფუთვაშია, როგორც ხედავთ. მოვიღოთ. ეს არის USB Type-C კაბელი, ძალიან როგორც ეთყობა, ძალიან ხარისხიანი არის. არ არის ესეთი როგორც ზოგიერთი ჩინური როგორ გითხრათ, აი ჩინური ესეთი ფალშივი, ასე ვთქვათ, კაბელები. USB Type-C, გავასწოროთ ცოტა ფოკუსი. და ეს არის ჩაურეკები. რა თქმა უნდა, არ აქვს ცნაური, არ აქვს LG-ს ლოგო, უბრალოდ წილი აქვს C, მეტი არაფერი, ეს არის USB. და გვაქვს ლოგო, ეს არის ყურსასმენები. რომელიც არ ვიცი ზუსტად რომელი ტიპის არის. ახლა ნახოთ ერთად რომელი არის ეს. ეგ როგორც ხედავთ, ეს ძალიან წააგავს წინას, მას აქვს ნაჭრის მატერიისგან დამზადებული. და ეს არის სილიკონის თავებიანი ყურსასმენები. თუმცა აქვს მიკროფონი. ოღონდ არ აქვს volume up და volume down საშუალება.
მაშასე, ესე იგი, ყველაფერი გვერდით გადავდოთ, ისინი არ გვჭირდება. დავიტოვოთ კამერის მოდული და თვითონ ტელეფონი. ახლა ნახოთ თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი, ესე იგი, პატარა დემონსტრაციას გავიკეთებ თუ როგორ რაოდენ მარტივი არის ბატარეის შეცვლა. ესე იგი, სულ რაღაც ღილაკის დაჭირა გვერდით, რომლის გარეშეც ის არ გაიხსნება. გამოვწევთ. ძალიან ლამაზი არის ბატარეა, რომელიც ფორსტები არის 3000 არ არის როგორც 2800 mAh ევადობის. ესე იგი რა ხდება ახლა როგორც ხედავთ ის არის დამაგრებული და ყველაფერი რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე რთული რაც აღჭირდებათ ეს არის უბრალოდ ძალიან მაგრად გამოწიოთ იმიტომ რომ კოპილებით ეს იმჭიდოთ არის ჩაკეთილი რომ ის არ გადმოვარდეს მოხსოთ არ მოწვის. ეს არის ესე იგი მოხსენით ეს არის ორიგინალი რომელიც ტელეფონზე მოყვება და ფერი არის ოქროსფერი და ეს არის ვერცხლისფერი მაგრამ მე გარაფერი არ აღშავს ამ ერთხელ ცოტას მოვითმენ ფერების განსხვავებას და იგივე სახით მხოლოდ კუთხიდან ხო სწორად კი სწორად კუმა რომ ჩავდო იგივე სახით კუთხეს ერთხელს ჩავდებ და მეორეთი კლიკ ეს არის ეს ვიღებთ სხვა ტელეფონში აი თვითონ იარაღის დატენვის ვარიანტი და როგორც ხედავთ ზად არის გამპლუსიც დავამაგეთ ტელეფონი გამოიყურება ასე რომელიცაც რა თქმა უნდა მართავთ ფოტოაპარატს ესე იგი ეს ხილაკი გახლავთ ფოტოები ვიდეოს გადაღების აქ არის ასევე ესეთ ნათურალი მე მგონი ხო ეს არის ფოტოს გადაღების ხილაკი აქ არის zoom in zoom out ესე იგი ეს არ ვიცი რას ნიშნავს რისი ფორმა არის უბრალოდ რისი ხილაკია მაგასაც გავარკვევთ როდესაც რა თქმა უნდა ვიდეოში არ იქნება ტელეფონის გამოცდა ნაჩვენები იმიტომ რომ დროში ვერ ჩავეტევი იმიტომ რომ ვიდეო მინდა რომ იყოს უბრალოდ unbox ორიენტირებული და ფიზიკურად განხილვა აპარატის ხოლო შემდეგ ვიდეოს კი სადაც უფრო ფუნქციონალურობაზე იქნება საუბარი და ასეთი ვრცელი ვიდეო ის უკვე ცოტა ხანში ცოტა მოგვიანებით დაიდება მანამდე კი სულ როგორც ხედავთ აი მოხსნათ ეს არ ჭირდება ხო რა თქმა უნდა კიდევ დამავიწყდა მე თქვა რომ აი ამ გამპრუს აქვს ესეთი შეგრძნება რომ ასეთი გიჭირავს აი ფოტოაპარატი ხელში და უფრო ესეთი ეფექტური არის ხოლო დამატებითი ფუნქცია რასაც ის მატებს ტელეფონს ეს არის 1200 mAh დევადობის ბატარეას მატებს ესე იგი გამოდის ჯამში რომ თქვენს ტელეფონს ექნება 4000 mAh რაც დამეთახვებით ალბათ რომ არ არის ცოტა ნამდვილად მაშასე მოხსნი ახლა მას ცოტა ესეთი შესაძლებელი ვარიანტია ხო აი რო ვაჭერთ თვითონ ცოტათი გამოდის და მე უკვე გამოწიოთ ძალით ცოტა ძალის დატანებით მოხსენით დავაკეთ თავის ორიგინალზე და ვსვამთ ტელეფონში როგორც ხედავთ ესეთი მარტივი სახით რა თქმა უნდა ჯერ სხვა აქსესუარები არ მაქვს სამწუხაროდ ჯერჯერობით არ შემოსულა აქ მაღაზიებში მაშასე ცოტათი ინფორმაცია ტელეფონზე ეს არის ამერიკული ხო ევროპული მოდელი არის რომელიც დამოსდა თებერვალში და აპრილში უკვე გამოსულიყო გაყიდვაში 159 გრამი ტონა ერთი სიმკარტიანი მოდელი არის კონკრეტულად ეს რომელიც ისახავს ნანო სიმკარტის ზომას 5.3 ინჩი ეკრანი 16 მეგაპიქსელი კამერა და ასევე მას გააჩნია 4K ჩამწერი ფუნქცია აქვს 360 ვიდეოს ხედვის საშუალება თუ როგორც ეძახიან არის სტანდარტულად 32 მეგაბაიტიანი ხო ყველაზე მთავარი ის არის Snapdragon 820 ჩიპსეტი
რომელიც არის ლაბირინთიანი 2.15 GHz კრიო და dual core 1.6 GHz კრიო პროცესორის შერწყმა, რომელიც Qualcomm-მა მოახდინა ამ არაჩვეულებრივ ტელეფონში. ციგი GPU გახლავთ Adreno 520, micro SD, რომელიც შეგიძლიათ გააკეთოთ 256 GB-მდე. ასე თავი აქვს 4 GB RAM-ი. ფოტოაპარატი 16 მეგაპიქსელი უკვე ვახსენე, მაგრამ ეს არის f1.8, ისევე როგორც მისი წინამორბედი G4 და წინა კამერა აქვს 8 მეგაპიქსელი f2.4. ათო ლაზერული ავტოფოკუსი, ოპტიკური სტაბილიზატორი, 3 როგორ თქვა, ქართულად უკვე საუბარს გადავაშვი, მომიტევეთ. სამღერძიანი, სამღერძიანი სტაბილიზაცია და რა თქმა უნდა LED განათება. ყველაფერი დანარჩენი არის ისეთი რაღაც ალბათ ყველაფერი სტანდარტულია, HDR-ი, HDR 24 ბიტიან 12 კილოჰერცი აუდიოს დაგვრის საშუალება და ოფიციალურად ესე იგი ფასის მიხედვით იმისი ასე ვთქვათ შეფასება არის 9-10-დან. ეს ძალიან ისეთი კარგი შეფასება არის, ვინაიდან ის აღწერს გასასწავლი ფასი, რომ ვერ ვიყიდით ამის სიძვირის გამო. ხო, რა თქმა უნდა, ვახსენე USB. ესე იგი მას გააჩნია USB Type-C 1.0, und fast charge 3.0 ტექნოლოგიით როგორც ჩანს. 3.0 უკვე ყოფილა, რომელზეც ნამდვილად არ ვახსენებ ყურადღებას მანამდე. სულაც იყო, მე მგონი ამოწოხო და რა თქმა უნდა Android 6.0 Marshmallow ეს რა თქმა უნდა პროცესიც პირდაპირ. მე მგონი სულაც იყო, ტელეფონი ძალიან გამიყურება ძალიან კარგად. ბევრს ჰქონდა ესეთი პრეტენზია, რომ მისი დიზაინი არის სრული კრახი, ან ძალიან ესეთი არ შეეფერება ტელეფონს შემდეგ, მაგრამ რა ვიცი როგორ გითხრათ, ხელში სულ სხვანაირი შეგრძნება, ძალიან ესეთი ლამაზი გამოხედვა აქვს ტელეფონს, რომ შეხედავ ძალიან კომფორტულად არის ხელში დასაჭერად. და რავი როგორ გითხრათ, გამოვიყენებ, ნახოთ ცოტა ხანში იქნებ იმედები გამოიცვალოსაც რაზეც ეჭვი მეპარება, მაგრამ მაინც ნახოთ და შემდეგ ვიდეოში უკვე როდესაც უფრო ფუნქციონალურ ასე ვთქვათ გადაღებას შემოგთავაზებ, თუ რა სახის ფუნქციები აქვს ტელეფონთან ასე შემდეგ, იქ უფრო კონკრეტულად და დაწვრილებით ვისაუბრებთ მის პლუსებზე, მინუსებზე და ასე შემდეგ. მანამდე კი სულ ეს იყო unboxing, რომელიც დავალაგოთ, რომელიც გამოვიდა დაახლოებით 20 წუთიანი და ბოდიშს გიხდით ქართულის გამო, ვინაიდან როგორც ბევრმა უკვე იცით, მე საქართველოში ვარ ცხოვრობ და საქართველოს ენასთან ცოტა დაკავშირებით ცოტა პრაქტიკის პრობლემები მაქვს. მაშას ეს სულ ეს იყო, როგორც ხედავთ, LG G5 გავხსენით, ნახეთ შიგნით არის როგორ გამოიყურება. ძალიან მომეწონა ერთი სიტყვით, მაგრამ როგორ იქნება ფუნქციონალობით ეს რა თქმა უნდა სულ სხვა რამ არის. მანამდე კი მადლობთ ყველას ყურებისთვის, გამოიწერეთ არხი, ლაიქი ვიდეოს, კომენტარები არ დაიშუროთ, დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრები და ასე შემდეგ. მადლობთ ყურებისთვის და აბა მაგრად მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.